მოგესალმებით შემომაყურებლო. წინა სერია დავასრულე იმით, რომ აღლივი გამანადგურებელი გადააკეთა პეტლეკოვმა მოპიკირე ბომბდამშენ თქო. ისიც აღნიშნა, რომ 45 დღეში გადააკეთეს მთელი ტექნიკური დოკუმენტაცია. მინდა ამ თემაში შევეხო და ცოტა მეტად გავშალო, თუ რა გადააკეთებებზე იყო საუბარი და რისი გაკეთება მოუწიათ კონსტრუქტორებს. სანამ ფილმს გავშლიდე, მინდა კიდევ ერთხელ მადლობა მოგიხადოთ ყველას, ვინც არხის განვითარებაში მეხმარებით. თუ სურვილი კიდევ გექნებათ, აუცილებლად იხილეთ აღწერილობა. ასევე მაქვს თხოვნა, რომ აქვე YouTube-ზე მომიხდინოთ რეაგირება ფილმზე და კომენტარებშიც გავამეხმაუროთ. რა შეეხება გადაკეთებას, წარმოიდგინეთ შემდეგი სიტუაცია. როგორც უკვე აღწერილი წინა სერიაში, იმ სოდკას ჰქონდა ჰერმოკაბინა, სადაც ერთი მეორეს მიყოლებით ისდნენ ფრინავი, შტურმანი და მსროლელი რადისტი, ხოლო მართვა ხორციელდებოდა ელექტრო დისტანციური მართვის საშუალებებით, ანუ თანამედროვე ენით რომ ვთქვათ, ჯოისტიკით. როდესაც მოვიდა ბრძანება, რომ მანქანა მოპიკირებ ომდაფშენად უნდა გადაკეთებულიყო, თან ისევ კაცისკვლელი ვადა ჰქონდათ საამისოდ. საჭირო იყო მინიმალური გადაკეთებებით მიეღოთ შედეგი. ამიტომაც თავიდანვე დაიგეგმო, რომ დარჩენილიყო მანქანაზე ჰერმოკაბინაც, რომელსაც მშობელი აპარატისგან განსხვავებით ორნაკვეთურად მოისაზრებდნენ. ანუ მსროლელი და შტურმანი ცალკე ნაკვეთურში უნდა მჯდარიყვნენ. ასევე უნდა დაეტოვებინათ ელექტრო დისტანციური მართვას და ტურბო დამწნახებით ძრავებზე. მანდ ალბათ ისიც იფიქრეს, რაიცი მომავალში რა იქნება, თუ კი ისევ მიუბრუნდება სახელმწიფო მაღლივ გამანადგურებელს, ბარემ აგერ იქნებოდა ასე ვთქვათ ნამზადი. ალბათ მოიხსენებათ, რომ მსგავსი ტექნოლოგიები დღესაც კი საკმაოდ ძვირია. თანამედროვეობაში არც ბევრი მანქანა დაფრინავს მსგავსი მართვის პულტებით. თუმეტეს იმ ეპოქის მაგვარი სამოქალაქო მანქანების მართვა დღესაც ისევ ძველებური გვარლები და საწევარა მილებით ხორციელდება. ხოლო წარმოიდინეთ ახლა ეს ყველაფერი ტექნოლოგიურად არც ეს ზენიტში მყოფი ქვეყნისთვის, რომელმაც იმისთვის, რომ 1-2 წესიერი მეტალურგიული საწარმო აერგო, რამდენიმე მილიონი ადამიანი ამოხოცა შიმშილით. პლუს მასობრივად იგეგმებოდა ამ მანქანის წარმოება. მასობრივი წარმოება კიდევ მაქსიმალურად EFI უნდა ყოფილიყო. ამიტომაც მთელი ეს მოსაზრებები და ნაშრომი ქაღალდს არ გაცდენია. როგორც წინა სერიაშიც ვახსენე, იაკოლოვის ბიურო მიახმარეს პეტლიაკოვს. ცნობისათვის 40 წლის ზაფხულში ის ციხიდან გამოუშვეს და 39 საავიაციო ქარხნის მთავარ კონსტრუქტორადაც დანიშნეს. გარდა იაკოვლევისა, ილუშინის და არხანგელსკის ბიუროს ხალხის დაამატეს. დაახლოებით 100-მდე კონსტრუქტორზეა საუბარი. სამუშაოების გრაფიკი სამსმენაზე გაიწერა. საღამოსაც საათისთვის დამატებითი ვახშამი გამოწერეს, რომლის შემდეგ კიდევ 3 საათამდე ამუშავებდნენ ხალხს. თან წარმოიდგინეთ, ამ მომენტისათვის გადაწყვეტილი იყო, რომ ეს მანქანა პირდაპირ სერიულად ეწარმოებინათ. ანუ არანაირი გადაკეთებული პროექტის გამოცდები არ იყო დაგეგმილი, როგორც წესი და რიგია. ცვლილებები იყო უამრავი. ასე ვთქვათ, ორიგინალი მანქანიდან მარტო სილუეტი გადარჩა. უკვე როგორც აღნიშნა, ძრავებიდან მოიხსნა ტურბო დამწნახები. კაბინაც არაჰერმეტული გააკეთეს. მსროლელი რადისტი უკიდურესად უკან გადასვეს. თუ კი წინა ვარიანტში შტურმანს მხოლოდ საკუთარი საქმე ევალებოდა, ამ შემთხვევაში მას უკანა მსროლელის მოვალეობას დაეკისრა. ეს კიდევ ნიშნავდა იმას, რომ ფიუზელერისგან მხოლოდ თეორიული გარე კონტურიღა დარჩა. ანუ მთელი ფიუზელაჟი სრულიად იყო დასაპროექტებელი პრაქტიკულად ნულიდან. ერთია, რომ ელექტრომართვის სისტემები მაინც დატოვეს მანქანაზე. ელექტროძრავების მეშვეობით იმართებოდა აბსოლუტურად ყველაფერი: ფრთის მექანიზაცია, სამუხრუჭე ფარები, რადიატორის ჟალუზები, ტრიმერის მართვა, თავად სტაბილიზატორის დახრილობის შეცვლაც სწორედ ელექტროძრავებით ხორციელდებოდა. იმის გამო, რომ უამრავი წვრილი თუ მოზდილი ელექტროძრავი იყო მანქანისთვის საჭირო, რომლებიც დაახლოებით 50-მდე გროვდებოდა. კონკრეტულად ამ პროექტისთვის ცალკე ელექტროძრავების წარმოებაც კი დაიწყო სახელმწიფომ. ძრავი, როგორც უკვე აღნიშნე, დადგეს M5P, რომელსაც თავლაში 1100 ცხენიება. იმის გამო, რომ ტურბო დამწნახები ამოიღეს, შეეცვალა თავად ძრავის კაპოტიც. ის დაახლოებით 25% უფრო მცირე მიდელის კვეთით გაკეთდა, რამაც მანქანის საფრენოსნო მახასიათებლებზე დადებითი გავლენაც იქონია. ასევე გაიზარდა გამაგრილებელი რადიატორებისთვის საერთო ფართობი, დაახლოებით 30%-ზეა საუბარი. თავად წყლის რადიატორები იდნენ ფრთებში, ძრავის ორივე მხარეს, ხოლო ზეთის რადიატორები უშუალოდ ძრავის ქვედა ნაწილში იყვნენ განლაგებული. ძრავები იქოქებოდა შეკუმშული ჰაერით. მანამდე, თუ კი ექსპერიმენტალური ხახნი ედგა აღნიშნული ვიშ-42, სერიულ მანქანაზე ასევე სერიული ვიშ-64B დადგეს. საწვავი ისმობოდა ფიუზელაჟის მთავარ და ფრთის აუზებში. ყველა აუზი პროტექტირებული იყო და შეიცავდა შეკუმშული აირების სისტემას. ანუ ძრავიდან გამოსულ გაგრილებულ და დამწვარ აირს უშვებდნენ აუზში, რომ მოხვედრების დროს საწვავი არააალებულიყო. საკმაო თავის ტკივილი იყო ასევე პიკირებიდან გამოსვლის ავტომატის თემაც. იმ მომენტში საბჭოეთს გერმანიიდან ახალი შესყიდული ჰქონდა სამხედრო ტექნიკა შესწავლის მიზნით.
Მათ მოპიკირებამ და შენი U88 შეისწავლეს. უნდა აღინიშნოს, რომ გარკვეული ტექნიკური სიახლეები სწორედ ამ ანკაიდან გადმოიღეს პეშკაზე. თავიდან უნდოდათ, რაც ამ იუნკერზე იდგა, ის აპარატურა გადმოეტანათ პირდაპირ. აპირებდნენ გერმანული კომპანიისგან შეესყიდათ. მაგრამ შემდეგ ადგილობრივმა კონსტრუქტორებმა დაამზადეს ორი ვარიანტის აპარატურა. ერთი იყო იმ იუნკერსის ელექტროჰიდრავლიკური პრინციპით მომუშავე ავტომატის კოპიო, მეორე კიდევ მამაპაპური პნევმატური სქემისა. საბოლოოდ სწორედ პნევმატურზე შეჩერდა არჩევანი. ამ მანქანისგან სარდლობა ითხოვდა შემდეგნაირ პარამეტრებს. დაახლოებით 4800 მეტრ სიმაღლეზე, არანაკლებ 525 კმ/სთ სიჩქარე. ფრენის სიშორე დაახლოებით 1600 კმ. პრაქტიკული ჭერი კიდევ 8000 მეტრი. ნორმალური ასაფრენი წონით ამ მანქანის დამანგრეველ გადატვირთვად 10 ჟე მიიღეს. გადაწყდა, რომ ეს მანქანა უნდა ეწარმოებინათ თერთბაშად ორ საწარმოში, 22 და 39 საავიაციო ქარხნებში. როგორც უკვე ვთქვი, მიუხედავად კოლოსალური საკონსტრუქტორო სამუშაოებისა, ვადაში ჩაჯდნენ. აქ სწორედ ის მოხდა, რასაც მე პირადად ყოველ დღე ვაწყდები ხოლმე ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე. სიტუაცია, როდესაც მატრასს გიჭერენ, ჩქარა-ჩქარა გეძახიან, ღამესაც გაკეთებინებენ, რომ ვადა დროულად შეასრულო და ამ დროს კიდევ მიცემული ნახაზებისთვის შემსრულებელი ჯერ მზად არაა. აქაც ნახსენები ქარხნები არ იყვნენ მზად, რომ ასეთი სირთულის მანქანა გაეკეთებინათ. რაც არ უნდა იყოს, ეს მანქანა საკმაოდ დიდი ოდენობით მოიცავდა ტექნიკურ სიახლეებს. გარდა უკვე ნახსენები ელექტრონული მართვისა, სიახლე იყო ასევე მისი სრულიად ლითონის კონსტრუქციით. იმ პერიოდში საბჭოური ტექნოლოგიებისათვის მამაპაპური ხის კომპოზიტი ფართოდ იყო გავრცელებული. აქ კი წარმოიდგინეთ, არაფერი ხისგან არ მზადდებოდა. ერთ-ერთი ყველაზე რთული შესასრულებელი ამ მანქანის ორლონჟერონიანი ფრთა აღმოჩნდა, რომელსაც საკმაოდ თხელი 0,6 და 0,8 მმ სისქის შემონაკერი ჰქონდა. თანაც ის უნდა დამაგრებულიყო, რომ იტყვია ნიჩბით ჩაყრილი ნერვიურების და სტრინგერების ბადეზე. ამავე დროს დამამზადებელ ქარხნებს არც საჭირო ინსტრუმენტები მიეწოდეს დროულად. 156 ქარხანას უნდა დაემზადებინა საწარმო აღჭურვილობა, შაბლონების, სამარჯვების და საამწომო სტენდების სახით. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ამ მანქანისთვის საჭირო ტექნოლოგიური ბაზის არარსებობა იყო პრობლემური. ერთადერთი რაც ჰქონდათ ამ მომენტისთვის იყო ხის სრულმასშტაბიანი მაკეტი და როეთქვიან ჩაცუცქული და შლოპანციანი პაკისტანელების საანქროს დონეზე შესრულებული პირველი მანქანის ფიუზელაჟი. შედეგად ვერ შესრულდა გეგმა და დროულად ვერ აიწყო თვითფრენავი. თავიდან ავიამრეწველობის სახალხო კომისარიატის მიერ დადგმული ვადით 1140 წლის ბოლომდე 30 მანქანა უნდა დაემზადებინა 39 ქარხანას, ხოლო 22-ს კიდევ 50 ცალი. ასევე დაგეგმეს, რომ 156 ქარხანას მინისერია უნდა დაემზადებინა მოპიკირეების, რომ გეგმის მიხედვით სექტემბრიდან ნოემბრის ჩათვლით სამხედროებს გამოეცადათ. დაკვეთის მიხედვით 1941 წლის 1 იანვრისთვის 135 ახალი მანქანა უნდა ყოფილიყო შეიარაღებაზე. მაგრამ მიღებული რეალობით ვერანაირად ვერ ააწყვეს წარმოება ვერცერთ ქარხანაში. ოქტომბერში ამ კომისარიატმა ახალი დადგენილება გამოსცა. პირველი მანქანა ჩაგობარეთ 7 ნოემბრისთვისო. არ დაგაუძლეთ, რომ სულ ცოტა ხნის უკან ანეკდოტისთვის ხვრეტდნენ ხალხს. ის გამოც უამრავი კარგი სპეციალისტი და კარგა ავიამრეწვა. ამ დადგენილებით იდეაში იყო მოსალოდნელი სასჯელების შემსუბუქება. მაგრამ სამხედრო მიმღებმა კომისიამ ანალიზის საფუძველზე დაწერა პატაკი, რომ ეგ პირველი მანქანა კარგ შემთხვევაში ნოემბრის ბოლოსთვის იქნებაო. რომ ითქვან, ცივი წყალი გადაასხეს კომისარიატს. მაგრამ ყველაზე კომედიური და საშინელი ამ თემაში ამ საწარმოების დირექტორების მხრიდან თავის გამართლება იყო. ნახაზები არ მოგვაწოდეს დროულად და რაც მოგვაწოდეს კიდე ისიც უხარისხო იყოვო. რის გამოც ბევრი საკითხი გადავჭერით გზადაგზა და ჩვენ რა გვექნაო? კაი გითხოვ ხო? ნახაზები არ გქონდაო? ღმერთო, რა ნაცნობი სიტუაციაა და რამდენჯერ მე პირადად ქონია ანალოგიური პრობლემები დამამზადებლების მხრიდან. სულ ახლახანსაც იყო ზუსტად ეგ მომენტი. არადა 45 დღედაღამი რომ გაასორებინეს ბიუროს ეგ ვის აინტერესებს, კაცო? ხო და საჯელებმაც არ დააგვიანა. არა, არიფიქროთ რომ იქ ეს ქარხნის კურილკასთან ააყუდეს ვინმე და დახვრიტეს? არა, სულ რაღაც თანამდებობებიდან მოხდეს 39 და 156 ქარხნის დირექტორები, ხოლო 22 ქარხნისას კი სიტყვიერი გაფრთხილება მისცეს. ბოლოს და ბოლოს 39 ქარხანამ შეძლო და პირველი მანქანა ააწო ნოემბრის ბოლოსთვის. პლუს კიდევ 2 ცალი ჰქონდათ სამარჯვეებში და გამალებული მიდიოდა აწობითი სამუშაოები. მაგრამ რა გინდა? მიმღები კომისია კიდე ორი კვირა არიბარებდა მანქანას. ხან რა უპოვეს და მოედავნენ, ხან რა ამ დროს კიდევ იმ კომისარიას ცეცხლი ეკიდა.
იქნებ ამ წლის ბოლომდე ერთი ცალი სერიული მანქანა მაინც დაასრულეთ თქვენ ვირიშვილებო. საბოლოოდ ეს პირველი მანქანა აფრინდა კიდე 15 დეკემბერს. ამ დროს უკვე ახალი დადგენილება გამოვიდა, რომლის მიხედვითაც PB100-ის მაგივრად მანქანას მიენიჭა აღნიშვნა P2, მისი კონსტრუქტორის პეტლეკოვის გვარის პირველი ასოების მიხედვით. მიუხედავად იმისა, რომ ნაფაფხურალი იყო მანქანა, გამოცდებზე მაინც კარგი შედეგი აჩვენა, რაც იყო დაგეგმილი, ანუ 540 კმ/სთ 5000 მეტრის სიმაღლეზე მან განავითარა. დაგეგმეს, რომ გამოცდები მალევე დასრულებულიყო, მაგრამ ასეთად არ იახნა შეთითხმული პროექტი, რომელზედაც დაფიქრების წესიერი დროც კი არ მისცეს გუნდს, თავი სიტყვას ყოველ გაფრენაზე ამბობდა. გამოცდები ორ თვეზე მეტხანს გაგრძელდა. ყველა ცდაზე ახალ და ახალ პრობლემას წერდნენ გამოცდილები. ყველაზე მეტად პრობლემას შეუქმნათ მოწყობილობა R3-მა, რომელიც იყო ხრახნის მუდმივი ბრუნვის რეგულატორი. ეს ელექტრომექანიკური აპარატი ძალიან არასაიმედო იყო, მუდამ არასასურველ დროს გამოდიოდა მწყობრიდან. მისი უხარისხობის გამო პრაქტიკულად ყოველი მეორე გაფრენა ავარიული დაშვების სრულდებოდა. მეორე სერიოზული პრობლემა იყო პროექტირების დროს შასის ამორტიზატორზე დაშვებული შეცდომები, ის გამოც დაფრენის ეს მანქანა შეშინებული თხასავით იწყებდა ხტუნვას. საერთო ოდენობით 180 დეფექტი აღმოუჩინეს 39 ქარხანაში დამზადებულ მანქანას, ხოლო 22 ქარხნისაზე ასზე მეტი აღმოჩნდა. ბევრი რამე ან ადგილზევე სწორდებოდა, ან დროთა განმავლობაში გამოასწორეს. მაგრამ ზოგიერთი პრობლემა პრაქტიკულად შეერაღებიდან მოხსნამდე დარჩა. ერთ-ერთი ასეთი მწვავე პრობლემა იყო სამუხრუჭე ფარი. მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვიტყვი. წარმოვიდინეთ, რომ სანამ საგამოცდო ცენტრში იყო პირველი სერიული მანქანები, პრაქტიკულად არანაირი დიდი კატასტროფა ან ავარია არ მომხდარა, ისე ჩაიბარა არმიამ მანქანა. მაგრამ როგორც კი ნაწილებში დაიწყო მისი გადანაწილება, იმ საბავშვო დაავადებებმა მთელი სიცხედით იჩინეს თავი, რასაც უკვე მსხვერპლიც მოყვა. აღსანიშნავია, რომ ეს უკვე ხდებოდა 51 წლის გაზაფხულზე. ამ დროს მიდიოდა მასობრივად ამ მანქანის დანერგვა და არმიული ნაწილების გადაიარაღება. იმდენი მოახერხეს, რომ ამ წლის ზაფხულისთვის, ანუ ომის დაწყების მომენტში, საბჭოთა შეიარაღებას წარმოებამ 458 მანქანა მიაწოდა. შემდეგ დაიწყო ომი. კი იცით ეს თარიღი, როდის შემოვიდა გერმანული ჯარი საბჭოეთის ტერიტორიაზე. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ნაწილი მიწოდებული ჰქონდა უკვე ჯარისთვის საწარმოს, მაინც მოუმზადებელი დახვდა მტერს არმია. ამ მანქანის შესაძლებლობებს კარგად არ იცნობდნენ ფრინავები. უამრავი მიზეზი იყო ამის. ერთ-ერთი მიზეზი მაგალითად დროის უქონლობა იყო. უბრალოდ ვერ მოასწრეს წესიერად ეკიპაჟების გაწვრთნა. მეორე მიზეზი არ არსებობდა ინსტრუქტორის ადგილიანი მანქანები, სადაც უკვე გამოცდილი ფრინავი შეასწავლა და ახალბედას მანქანის წესიერად ფლობას. ასევე უცხო ხილი იყო ყველასთვის პიკირების თემაც. თავად მანქანაც საკმაოდ რთული იყო ჩვენში დარჩეს. პლუს ემატებოდა ქარხნული დეფექტებიც, რომელიც პირველ მანქანებზე ვერ ან არ აღმოფხვრეს. ყველა აღნიშნავდა, რომ ამ მანქანის დაფრენა-დაფრენის შესრულება გაცილებით რთული იყო ვიდრე ნებისმიერ სხვაზე. ეს ყველაფერი კი მოგეხსენებათ უამრავ დაუპულ ადამიანს ნიშნავს. მაგრამ მოდით დღეისათვის აღარ შეგაცხენ თავს მეტად. ომის პერიპეტიებს და იმას, თუ როგორ გაიმართა ეს მანქანა, შემდეგში გავშლი. ახლა კი ტრადიციულად, თუ ფილმი მოგეწონათ, ცერით მაღლა მიაკლიკეთ და გააზიარეთ. თუ არ მოგეწონათ, ცერით დაბლა. თუ არს გამითარებაში დაეხმარებით, დიდ მადლობას გეტყვით. ამისთვის იხილეთ აღწერილობა. ჩემთვის ესეც ერთ-ერთი მოტივატორია. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ სერიამდე.